Batono parlamentis euro, batono ministro, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ სახელმწიფო მასმინძელს ბატონ კონსტანტინეს თითოეულ იმ ადამიანს, რომლებიც დღეს აქ არიან წარმოდგენილნი და ჩემთვის უდიდესი პატივია ასეთი აუდიტორიის წინაშე გამოსვლა. მე ვარ თამაზ ხურბუა, აფხაზეთის დევნილი საკანონმდებლო ორგანოს, აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის პირველი მოადგილე და ჩვენ გადავწყვიტეთ ჩვენი დამოკიდებულება გამოგვეხატა იმ კოლექტივისადმი, მისი ხელმძღვანელისადმი, ჩვენი დევნილი მოქალაქეების სამედიცინო მსახურეობის საქმეში გაწეული დიდი ღვაწლისათვის და ეს დაგვიკავშირებინა დიაბეტის დღესთან. უპირველეს ყოვლისა მე მინდა შევუერთდე აქ დამსწრე საზოგადოების თითოეული წევრის დამოკიდებულებას ამ თარიღისადმი და გამოვხატო ყველა იმ ადამიანის მიმართ, ყველა იმ მედიცინის ყველა იმ მუშაკისადმი, რომელსაც თავისი ძალიან დიდი წვლილი აქვს დიაბეტის დიაბეტი და პაციენტების მკურნალობის საკითხში. ჩვენ გვაქვს ძალიან მე ვიტყოდი ხელშესახები, ასე ვთქვათ, გამოცდილება იმისა, თუ დევნილი მოსახლეობის გარკვეული ნაწილი, რომელსაც ეს პრობლემები აქვს, როგორ გაიარეს ამ ბოლო 30 წლის განმავლობაში მკურნალობა ქალაქ თბილისში. ბატონო მინისტრო, დავიმოწევ კიდევ ერთხელ ბატონ ლადო კახაძეს, რომელიც ხმალამოღებული არის ამ საკითხებში, დევნილთა ინტერესების დასაცავად ნებისმიერ საკითხებში, რომ ჩვენ სამედიცინო დაწესებულებებისაგან დევნილი მოსახლეობა ძალიან შეიძლება პირდაპირ გეტყვით, რომ ძალიან განებიღებულები ვართ ყურადღება. არაჩვეულებრივი დამოკიდებულებით ამ 30 წლის განმავლობაში, მაგრამ თავს მივცემ უფლებას ვთქვა, რომ დიაბეტის კვლევის ეროვნული ცენტრი ამ საკითხებში არის ავანგარდულ პოზიციაზე და მისი ხელმძღვანელი ბატონი რამაზ ყურაშვილი, პროფესორი რამაზ ყურაშვილი. ამიტომ უმაღლესმა საბჭომ დააკავშირა რა დღევანდელ დღესთან თავისი დამოკიდებულების გამოხატვა გარკვეული მისია დამაკისრა მე, რომ აქ გამეშველებინა. საზოგადოებრივი ორგანიზაციის, კერძოდ არასამთავრობო ორგანიზაციის საქართველოს დევნილთა მხარდაჭერისათვის, რომლის პრეზიდენტი გახლავთ დანილა ხორავა, ამ ერთი თვის წინ ეს დაკავშირებული არ იყო დიაბეტის დღესთან, ეს უბრალოდ დაკავშირებულია ამ კოლექტივის საქმიანობასთან. შემოვიდა უმაღლეს საბჭოში რეკომენდაციით, რომ დიაბეტის კვლევის ეროვნული ცენტრის კოლექტივი დაგვეჭირდებიან და მათი წარმოჩენა ყოფილიყო იმ საქმიანობისთვის, რომელსაც ეს არაჩვეულებრივი ადამიანები, ქალბატონები და ბატონები, დიდი პროფესიონალური რანგის მქონე ექიმები აკეთებენ დევნილი მოსახლეობისათვის. ჩვენ გვაქვს შეიძლება დასაზუსტებელი, მაგრამ ნაკლები არა, ამ 30 წლის განმავლობაში 16,000-ზე მეტი აფხაზეთიდან დევნილმა გაიარა ამ ცენტრში მკურნალობა და ამ ცენტრის მესვეულებმა აქტიური მონაწილეობა მიიღეს ამ პაციენტების სამედიცინო მომსახურებაში და მათი რეაბილიტაციის პროცესში. ამიტომ უმაღლესმა საბჭომ მიიღო ასეთი ორი გადაწყვეტილება. პირველი გახლავთ და ნებამომეცი გავაშლერო ეს დღეს თქვენი თანდასწრებით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭო საპატიო სიგელით ჯილდოვდება საქართველოს დიაბეტის კვლევის ეროვნული ცენტრი აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული პირების კვალიფიციური სამედიცინო მომსახურების და მათი სრულფასოვანი რეაბილიტაციის პროცესში აქტიური ჩართულობისათვის.
უმაღლესი საბჭოს გამორჩეული ჯილდო გახლავთ საპატიო სიგელი, ეს უმაღლესი ჯილდოა ჩვენთვის და ეს კოლექტივი უნდა თქვენი თანდასწრებით დღეს და გადავწევ ბატონო. აქვს კიდევ ერთი მისია განსაკუთრებული, რომელიც მინდა შევასრულო. უმაღლესმა საბჭომ, როგორც კი დევნილობაში მოვდით, შემოიღო უმაღლესი საბჭოს ჯილდოთ მედალი, რომელიც განკუთვნილია იმ ადამიანებისათვის, იმ მოღვაწეებისათვის, რომლებიც აფხაზეთის პრობლემასთან მიმართებაში თავიანთი პროფესიული საქმიანობით, საზოგადოებრივი პოზიციებით, ეროვნული და პოლიტიკური საქმიანობით ხელშემწყობ პიროვნებებად მევლინებიან იმ პრობლემის გადაწყვეტაში, რომელსაც ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა ჰქვია და განსაკუთრებით აფხაზეთში ჩვენი დაბრუნება ჰქვია და ეს არის გამორჩეული ადამიანები, რომლებიც აფხაზეთიდან დევნილ სახელმწიფო სტრუქტურებს, დევნილ ადამიანებს გვერდში უდგანან. ამ მედალს ჩვენ ასე ვთქვათ არაფორმალურად უწოდებთ იმ ადამიანებისთვის განკუთვნილ, რომლებიც ჩვენ გვეხმარებიან 24 საათის განმავლობაში ჩვენ სახლში დაბრუნებაში. და ასეთი ადამიანებიდან ერთ-ერთი გამორჩეული ძალიან დიდი ღვაწლის მქონე, თქვენ იცით რომ რამაზ ყურაშვილს გააჩნია სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებებში, სააგენტოებში, ტელევიზიებში სხვადასხვა გადაცემები, რომლებიც პროფესიულ საქმიანობას ეხება, ის უაღრესად ინტელექტით გამორჩეული ადამიანია, ყველას მოგეხსენებათ, მაგრამ არც ერთ გადაცემას თქვენ ვერ იპოვით, სადაც ამა თუ იმ ფორმით არ დააკავშირებს აფხაზეთიდან დევნილ მოქალაქეებთან, აფხაზეთის წინაშე მდგარ პრობლემასთან, მისი გადაწყვეტის გზებთან და მისი პრინციპულობა ძალიან კარგად იცით, მას შეუძლია თამამად ილაპარაკოს იმ პრობლემებზე, რომლებიც ამ მიმართულებით ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ცენტრალურ ხელისუფლებას ყოველთვის ხელშემწყობ პოზიციით გამოადგება. ამიტომ ეს არის აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის დისკრეციული უფლება და მან მიიღო ასეთი განკარგულება აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული მოქალაქეების კვალიფიციური სამედიცინო მომსახურების სფეროში გაწეული თვალსაჩინო მოღვაწეობისათვის, აქტიური ეროვნული და საზოგადოებრივი პოზიციისათვის საქართველოს დიაბეტის კვლევის ეროვნული ცენტრის დირექტორი, ევროპის უნივერსიტეტის ენდოკრინოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ენდოკრინოლოგიის პროფესორი რამაზ ყურაშვილი დაჯილდოვდეს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს მედლით. და პატარა ანოტაცია თქვენ შეგიძლიათ მოგეხსენებათ, მაგრამ ეს არის დიზაინის ავტორია ჩვენი კოლეგა და ცნობილი მხატვარი ბატონი მუზამ გალობლიშვილი. აქ გამოსახულია ბედიის მონასტრის ბարձინი. ბედიის მონასტერი გახლავთ გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფე ბაგრატ მესამე, სადაც არის დასაფლავებული ის მონასტერი, სიმბოლო საქართველოს ერთიანობისა და ეს ბարձინი, ოქროს ბարձინი საჩუქრად ეს არის 999 წელს აშენებული მონასტერი. ეხლა ჩვენ ვერ მივაგებთ პატივს დიდი მეფის საფლავს, მაგრამ ეს მომენტი მალე დადგება. ეს ბարձინი ბაგრატ მესამემ და დედამისმა გურანდუხმა უსახსოვრეს მონასტერს, რომ კიდევ ერთხელ დაედასტურებინათ ამ მონასტრის მნიშვნელობა საქართველოსთვის. ეს არის გამოსახული და აქ ამ ასე ვთქვათ მეტლის თავზე წერია მადლობა თქვენი ღვაწლისათვის. დღეს საქართველოს დიაბეტის და ენდოკრინულ ასოციაციათა კავშირი მთელ მსოფლიოსთან ერთად აღნიშნავს დიაბეტის საერთაშორისო დღეს, რომელსაც კიდევ მეორენაირად ეძახიან დიაბეტის მსოფლიო დღე. ეს დღე ემსახურება დიაბეტიანი პირების ინტერესების დაცვას. ჩვენ 30 წელზე მეტი ხანია მუშაობთ ამ სფეროში და წარმატებები გვაქვს. ვიცავთ ყველა ქალის უფლებას, მათ შორის აფხაზეთის მოსახლეობის, რომლებიც სტოლვილების სახით არიან საქართველოში, ყოველთვის ვიცავთ და ვაგრძელებთ ამის დაცვას. მათ თითქმის ყველა დიაბეტიან პირს აქვს შაქრის გამზომი პრეპარატი,
აპარატები აქვთ, მათ წამალი ყველასათვის მისაწვდომი არის. საქართველოში ინსულინის პრეპარატებით საქართველოს მთავრობა ეხმარება არა მარტო საქართველოს მოსახლეობას. დიდი მადლობა ჯილდოსათვის საფრანგეთის უმაღლესმა საბჭომ დამაჯილდოვა საპატიო ჯილდოთი და მადლობას ვუხდი მათ ამისათვის და ჩვენ ვიცავდით და ყოველთვის დავიცავთ მათ ინტერესებს. ოჯახში, ოჯახის გარეთ, საქართველოში და საქართველოს გარეთ. დღეს კიდევ ერთხელ მოგვეცა საშუალება აფხაზეთის უმაღლეს საბჭოს საერთოდ აფხაზეთის დევნილი ხელისუფლების წარმომადგენლებს იმის საშუალება, რომ დიაბეტის წინააღმდეგ ბრძოლის მსოფლიო დღეს, დიაბეტის მსოფლიო დღე ასე იწოდება, ჩვენი დამოკიდებულება გამოგვეხატა დიაბეტის კვლევის ეროვნული ცენტრისადმი, მისი ხელმძღვანელისადმი, ბატონ რამაზ ყურაშვილისადმი, ყველა იმ მედიკოსისადმი, რომელიც ამ ცენტრში არის დაკავებული და ეს ამან გამოხატულება ჰპოვა იმ ჯილდოებში, რომელიც ცენტრს საპატიო სიგელის სახით გადაეცა და განსაკუთრებული ღვაწლისათვის დევნილი მოსახლეობის მომსახურების, სამედიცინო მომსახურებისა და მათი რეაბილიტაციის პროცესში აქტიური ჩართულობისათვის, პოლიტიკური მხარდაჭერისათვის, საზოგადოებრივი საქმიანობისათვის პროფესორ რამაზ ყურაშვილს გადაეცა ჯილდო, უმაღლეს საბჭოს медали, სხვადასხვა ორგანიზაციების, სამედიცინო დაწესებულებების მონაცემებით ამ 30 წლის განმავლობაში 16000-ზე მეტ აფხაზეთიდან დევნილს მოემსახურა ცენტრი დიაბეტით დაავადებულ ადამიანებს, მათთან დაკავშირებით ტრენინგები გაიარეს მედიცინის მუშაკებმა, აფხაზეთიდან დევნილმა მედიცინის მუშაკებმა და ამ ცენტრში შექმნილია ყოველგვარი შეღავათიანი პირობები იმისათვის, რომ დევნილ მოსახლეობას ასე ვთქვათ მოემსახურონ. თვითონ რამაზ ყურაშვილი, ბატონი რამაზ ყურაშვილი ენდოკრინოლოგიის პროფესორია, საყოველთაოდ მსოფლიოში ცნობილი მკვლევარი და მეცნიერი, გვერდში უდგას დევნილ სახელმწიფო სტრუქტურებს. ის აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს, ჩვენი საკანონმდებლო ორგანოს შეიძლება ითქვას დიდი მეგობარია და თავის გამოსვლებში, რომელიც არაერთი აქვს მაგას საქართველოს საინფორმაციო სააგენტოებში ყოველთვის ხაზგასმით აღნიშნავს ჩვენი წარმომადგენლობის როლს იმ საქმეში, რომელსაც ქვია აფხაზეთის დაბრუნება. კიდევ ერთხელ ულოცავ ყველა იმ ადამიანს, ვინც დიაბეტის წინააღმდეგ ბრძოლით არის დაკავებული, დიაბეტით მკურნალობით არის დაკავებული და ყველა დევნილი საზოგადოების ყველა წევრის და განსაკუთრებით დიაბეტით დაავადებული ჩვენი მემამულეების სახელით დიდ მადლობას ვეუბნები იმ ღვაწლისათვის, რომელსაც ეს ცენტრი და განსაკუთრებით მისი ხელმძღვანელი, მისი დირექტორი რამაზ ყურაშვილი იჩენს ჩვენი მოქალაქეებისადმი.